ესე იგი ჩვენ არ ვილაპარაკებთ არ გვაინტერესებს ბატონ თემურ არც ერთი პარტიის საქმეა ჩვენ საქმეზე ვილაპარაკობთ ხალხს აინტერესებს ვინ არის თემურ შაშიაშვილი კი იცის ზოგადად ვინ არის თემურ შაშიაშვილი იმის საათოს ბავშვმაც კი იცის ვინ არის კაკო ზოგადად მაგრამ აი თქვენ უკვე პრეზიდენტობის კანდიდატი ხართ ამდენად რო გადავხედავ ეხლა გადავავლებ თვალს სოციალურ ქსელს Facebook-ს სხვადასხვა ძალიან კარგი გამოხმაურება Facebook-ის მომხმარებლების მაგრამ ადამიანებს უფრო მეტი აინტერესებს აი მაგალითად მე ვიდრე წამოვიდოდი დაახლოებით 3 საათის წინ დავდე ესეთი განცხადება რომ თემურ შაშიაშვილს უნდა შევხვდე და აი თქვენ რა შეკითხვებს დაუსვათ მეთქი და ძალიან საინტერესო შეკითხვები იყო. აი ერთ-ერთი შეკითხვა იყო ესეთი. თემურ შაშიაშვილმა ბევრი კარგი რამ გააკეთაო და ორიგინალურიო, როდესაც სხვა პასუხისმგებელ თანამდებობაზე იყო და აი ხომ არ აპირებს იმ მეთოდითო პრეზიდენტად გახდომის შემთხვევაშიო დაუშვათ ქვეყნის სასიკეთო საქმეების გაკეთებასო. პირველ რიგში ძლივს მოვესწარი შეკითხვას, რომელიც მე თვითონ მაინტერესებს, რომ ვილაპარაკოთ იმაზე, რაც ჩვენთან არის დაკავშირებული ნაკლებად სხვაზე. სხვა შორის ძალიან მიკვირს და ძალიან მაწუხებს, რომ ყველას გვიწერია ამ ჩვენს როგორც იტყვიან სურათებზე თუ რაც არის ერთად და როგორი სიტყვებით ელაპარაკებიან ერთმანეთს სიტყვებით ერთმანეთს ვცილდებით და ესე იგი წარწერები კი არის ერთად საქართველოსთვის ერთად რაღაცა და ჩვენ სამი სიტყვა ჩავდეთ იქ ერთად გავიმარჯვოთ ერთობა გამარჯვება და საქართველო სამი სიტყვა აქვს ჩამოყალიბებული ძალიან მნიშვნელოვანი მე მართლაც მინდა ამ საკითხებზე ვისაუბროთ თუნდაც იმიტომ რომ გარკვეულწილად ნაკლებად მიცნობენ ჩემი საქმეებით საქართველოში უფრო მეტად აი რაღაც ინტრიგული მომენტები უფრო აიწყობდათ თბილისში ცენტრში მაშინ მოქალაქეთა კავშირს რადგან მე მოქალაქეთა კავშირის წევრი არ გავხდი არ შევედი თქვენ კითხვით პარტიებზე არ ვილაპარაკოთ მაგრამ იმ პარტიაზე ვილაპარაკობ რომელიც დღეს საარჩევნოდ არ არის თუმცა ნაციონალური მოძრაობა დღეს მოქალაქეთა კავშირია რეალურად რო ვილაპარაკოთ თავიდან ბოლომდე მოქალაქეთა კავშირია. მე ამას ვამბობ იმიტომ რომ აი ეხლაც გუშინ ბათუმში ვიყავი და რამდენიმე რაღაც წინადადება რო ვთქვი, ყველა გაკვირვებული დარჩა, ნუ თუ ეს მართალია. თქვენ ერთხელ დაწერეთ და მეც ამას უჭერ მხარს რომ მზად ვარ ჩავიდე ჩემს ოპონენტებთან ერთად ქუთაისში და დავდგეთ ხალხის წინ და მე ვილაპარაკეთ იმაზე რაც გავაკეთე. თუ იქ ეხლა ვიღაც შეიძლება გამოჩნდეს რომელმაც რაღაც თქვას, მაგრამ თუ რომელიმე იქ ხო ადვილია გადამოწმებამის, თუ რომელიმე არასწორი იქნება, არა თუ ბოდის მოვირთი, საერთოდ გავეთიშები საარჩევნო პროცესს და მათ დაუჭერ მხარს, ვინც ამას გააკეთებს. მეტი ღიად რა უნდა უთხრა. მაგალითად, თქვენ მითხარით და ამას გაგაკეთებ. მე მქონდა ასეთი რამ პრინციპი, რომ მასშტაბლებლის ხელფასი 1 ლარით მეტი უნდა იყოს ქალაქის მერის ხელფასი. შევძელი, გავაკეთე ეს. ესე იგი წარმოიდგინეთ რომ როცა პრეზიდენტის ხელფასი იყო 8, 10, 15, 20 დოლარი შესაბამისი კუპონი ქუთაისში მასწავლებელი არ იყო რომელიც 70 დოლარის და იქეთ არ იღებდა უფრო მეტიც სტიპენდიას გიმნაზიაში იღებდა აი თუნდაც ერთი გვარი შემიძლია ვთქვა რომ ჯიმშელეიშვილი ეს პარლამენტში ზის ბატონი მარგველაშვილი მისი პედაგოგი იყო წუხვარო რომ შევიდნენ პარლამენტში ალბათ ნუ ხა იმაზე უნდა ისაუბრო როგორ შევძელი ჩვენ ეს მე მიმაჩნია რომ თუ ჩვენ დავით აღმაშენებლის ქვეყანა ვართ დავით აღმაშენებლისთვის უპირველესი იყო განათლება სხვათა შორის თამარ მეფის საინაუგურაციო სიტყვა ეს არის უნიკალური სიტყვა რომელიც საუკუნეების წინ თქვა ჩვენ გვასწავლიან ქალისადმი დამოკიდებულებას როდესაც თამარ მეფეს როდის რომელ საუკუნეში აქვს ნათქვამი რომ ესე იგი ჯერ პირველ რიგში ჯერ როგორ მიმართავს ეკლესიას ესე იგი თქვენ უნდა მიწინამძღვროთო რაღაც საოცარი დამოკიდებულება დღეს ეხლა ადამიანები რომლებიც დაანძღავენ წარმოუდგენელი სიტყვებით ეკლესიას იმას რო ხმას მიცემს ვინ იმას ეკლესიაში როგორ შედის მე რა ნუ ხომ მე პრინციპს ვამბობ იმიტომ რომ დიდი სოდვა გროვდება ქვეყანაში აქ არ არის ლაპარაკი ამაზე ესე იგი
აი როგორ ამბობს ის რომ საზღვრები უნდა გავამაგროო ჯერო პირველიო მამაჩემის გასულ ჯარისკაცებს მოგმართავთო და მომეხმარეთ ამაში მე მიმართავს ეკლესიას თქვენ უნდა მიწინამძღვროთო რომ თქვენ ორმაგი პასუხისგებლობა გაქვთ ნახეთ რა როლს აძლევს ეკლესიას აქ მეფის და იქ უფლისო და ამიტომ ორივეს მადლობა უნდა დაიმსახუროთ აქ მეფის და იქ უფლისო და მე მიმართავს საერო ხელისუფლებას და ეუბნება რომ ჩვენო უნდა გადავწყვიტოთ ქვეყანაშიო აი ყველ ჩვენი პირველი რა უნდა იყოსო დააგვერდით სწავლა შრომა ნიჭის დაფასება და სამთავე ამას საერო სიყვარული უნდა ედოს საფუძვლათო ნუ ხა არ ვიცი რა უკეთესი საპროგრამო სიტყვა ნებისმიერი მე ვერ მეთქვით თურაშაულის პატრონი ტყეში ეძებდეს პანტას როგორ შეიძლება ჩვენ ისეთი ხელისუფლება გვყავდეს რომელიც გარედან იმართება როგორ შეიძლება რომ ჩვენ ისეთ პოლიტიკოსებს უჭერდნენ მხარს რომელიც გარედან იმართებიან და გარედან ფინანსდებიან აი ამიტომ ის პიროვნება რო გეკითხება თქვენ გადმოვიტან თუ არა ამას ჩემთვის პრიორიტეტი იქნება განათლება კონსტიტუციაში უნდა დაიწეროს რომ საქართველოში პრიორიტეტი არის განათლება რომ აი მასწავლებლისადმი დამოკიდებულება ამბობ კიდევაც რომ მასწავლებელი და მეწარმე ეს არის ორი რა და ნახეთ სარაჯიშვილის ქვეყნიდან ვარ ჩვენ სარაჯიშვილმა ნახეთ რა თქვა რომ რა გქონდა რა მეწარმეები ყავდა ვინ იყვნენ აი ყველაზე მაღალი რა ყველაზე დიდი არისო წესიერება ნებისმიერ ფულზე დიდი არის წესიერება ასე თქვა სარაჯიშვილმა ის გითხარით როგორც თქვა აი ჩვენმა მეფემ თქვა რომ სწავლა პირველიო ჩვენ ახლა ჩვენს ყველა პარტიას უწერი ეკონომიკა პირველი ნუ რა უნდა ვილაპარაკო ახლა ამაზე რომ როდესაც ჩვენ დავით აღმაშენებელმა აკადემია გახსნა და იქედან ჩამოიყვანა ყველა და აქეთ ესე იგი შეძლო ის რომ დიდი განათლება მიეცა ხალხისთვის ამისთვის საღდენია რაც მე ვიცოდი საქართველოში მაგრამ როდესაც წავედი მსოფლიოში ვნახე ჯერეთი განათლებას რო გეუბნებით განათლების საერთაშორისო ცენტრში რომ ჩავედი ეს შვეიცარიაშია და როცა ჩავედი იქ მითხეს რომ საქართველოსდან აქ რა გინდაო გამიკვირდა ხო თანაც თქვენო პირველი გუბერნატორი ხართ ამ გუბერნატორი არ მოსულა არასდროს 160-ზე მეტი ქვეყნის გამოცდილება ერთად იქ ნებისმიერ კონტინენტის 160 ქვეყნის გამოცდილება და მე მითხეს რომ ჩვენო გვინდაო რომ მთელი მსოფლიოს განათლების სისტემა დიმიტრი უზნაძის განათლების სისტემას დაეგნოსო იყავი დაუში და როცა ეს თქვეს რომ არც კაპიტალიზმი არც სოციალიზმი შეერთებულიო და ეს კონკურენცია და დაცული ადამიანი მე ვეუბნები რომ ეს გადასარევიანია ჩემს მეფეს მეთქი ჩვენს მეფეს ეს ქონდა რომელ საუკუნეში მეთქი ეს რო უთხარი გაოცდე როგორ ქონდაო და მეთქარი როგორ და ამბობდა რომ მე მხარს უჭერ ძლიერს და ვიცავ სუსტს ესაა მეთქი ხო კი ზუსტად ეგ არის მეთქარი ეს თქვა ჩემმა მეფემ ამას აკეთებდა ამის თამომავლობა ვარ ჩვენ რა გვაქვს ან რატო უნდა გავეგოთ ფერქვეში ან რუსეთს ან ამერიკას ან ვინმეს არ ვიცი მომყალით და არ ვიცი რა ნუ ამ ადამიანებს რომლებიც აი მესმის იმ ხალხის ვინც ლანძღავს რუსეთს მაგრამ მე არ მესმის იმ ხალხის რომელიც ფერქვეში გება ამერიკას მესმის იმ ხალხის რომელიც ლანძღავს ამერიკას მაგრამ არ მესმის იმ ხალხის რომელიც ფერქვეში გება რუსეთს მე ვამბობ რომ არც ეს ფერქვეში არ უნდა გავეგოთ მაგრამ არც თავზე არ უნდა დავაჭდეთ გავაკეთოთ ისაც გააკეთა დავით აღმაშენებელმა ეს რა გააკეთა გეოგრაფია აქცია პოლიტიკა სხვათა შორის ეს ნაპოლეონის გამოთქმაა პოლიტიკა არის გეოგრაფიაო ნახეთ როგორ მარტივად თქვა ნაპოლეონმა პირველი რასაც რო გავხდები პრეზიდენტი გავხდი და ალბათ ძალიან მინდა რომ ეს იმიტომ რომ სრულად უნდა შეიცვალოს მართვის სისტემა ამ მართვის სისტემაში დააკვირდით როგორია შედეგი მილიარდერიც და მილიონერიც და უფულოც ერთნაირად უბედურია ქვეყანაში ეს უკვე ხომ ლაპარაკობს იმაზე რომ ეს სისტემა არის უვარგისი მართვის სისტემაა შესაძლებელი და ეს დეტალი რატომ მოვიტანე ახლა იმაზე რომ ნაკლებად თუ ერთ-ერთი პირველი რასაც გავაუქმებ პარტიების დაფინანსება რო ხდება ბიუჯეტი და რატო გეუბნები ნახეთ ერთ პარტიები რას იღებენ და მე ნახეთ მეცნიერებათა აკადემია როგორ ფინანსდება და რამდენი პარტიაა კიდე ნუ ახლა ამაზე არ არის საუბარი ჩვენ არავის არ მიგვიღია მაგის ისა და ბევრი კენცი იყვის ახლა იმიტომ რომ თუ გადალახავს 100%-ს ლაპარაკობენ მივიღებთ დაფინანსებას რაღაც არის ესე იგი იყიდეს ყველა კი მაგრამ მე ვეუბნები ყველაფერი ამერიკული მოგწონთ ხო სად არის ამერიკაში ესე იგი პარტიას როგორ შეიძლება ხალხის ფულით ვაფინანსებდეთ ხო პარტიებმა დააქციეს ქვეყანა და პარტიებს ვაფინანსებთ ხალხის ფულით ანუ თქვენ პარტიის სახელით არ იღებთ კენჭს არა მე არ ვიყრი პარტია მაგრამ მე ვლაპარაკი იმიტომ არ ვიყრი რომ ვინმეს არ ეთქვა რომ ეს პარტიისთვის რაღაც ჭირდებაო ჩვენ ვერ შევძელით ერთი პატარა ოფისის შენახვა დაცვებით დადიანი
ესე იგი რა ოფისები აქვს, რა სასახლეები აუშენებია. მე აქედან 100 მეტროში ცხოვრობ, მაგრამ მიჭირს რომ დაგწადიჟოთ სახში. Ну, ძირითადად ჩემი სახლი ქუთაისშია, მამაპაპისეულია და აქ ცხოვრობ ჩემი მეუღლის ბებიას სახში. ზარიყო მთავარი. კულტურა როგორ ფინანსდება და როგორ ფინანსდება პარტიები. შეიძლება რომ პარტიებს რომლებიც ანგრევენ ქვეყანა 3, 4, 5 მილიონი კონდეს წლის განმავლობაში, მაშინ როდესაც ან კიდე აი დააკვირდით რომ ეხლა არ მინდა დავასახელოს სფერო, მაგრამ გამოაცხადეს აი ესე იგი აი როცა ამბობენ აი თქვენ კითხეთ მე ისეთი რამ ეს პიროვნება ვინც ეს გთხოვათ და თქვენს იზიარებთ ამას და პირველი რიგით დაიწყეთ როგორი სახელმწიფო ვარ ჩვენ უნდა დასვა რა კითხვა სახელმწიფო როგორია ამას ის კი არ არის რომ რა სიტყვის პირველი პირი ვისაც ქვია ქვეყანაში ან მეორე პირი ან თქვენ და ან მე რას ვიტყვი სოფლიოში მიღებულია ასეთი წესი რომ ვინ მართავს იმის მიხედვით არსებობს 5 ელიტა როგორც სოფლიოში ეს მიღებული ინტელექტუალური ელიტა პოლიტიკური ელიტა ეკონომიკური ელიტა რომელიც ამ საერთიანებს დაფინანსებდა რაღაცა უნდა არსებობს სამხედრო ელიტა და ბიუროკრატიული ელიტა თუ პირველი 3-დან 2 მართავს ესაა დემოკრატიული ქვეყანა თუ პირველი 3-დან 1 და მეორედან და ეს არის ნახევრად დემოკრატიული ქვეყანა თუ მართავს ბიუროკრატიული და სამხედრო ელიტა ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ზეგი ავტორიტარული კი აღარ ქვია ამას ქვია ბატონყმური უკვე ჩვენს იმაში დიქტატორული ქვეყანა ქვია ეხლა საქართველოში თუ თქვენ მეტყვით იმას რომ ჯერ ახლა ვინ ინიშნება ადრეც ვინ იყო პოლიციიდან რა თქმა უნდა ძლიერი პოლიციელი საჯობია კაცო რომ პოლიციაში გამოიყენეთ თუ ეს არის სამხედრო პირი საჯობია სამხედროში გამოიყენეთ შეიძლება ქვეყანაში რომ უშიშროების სამსახურის წარმომადგენლები მე თვითონ უშიშროების სამსახურის წარმომადგენლებს უყვირთ რომ ასე არ შეიძლება ერთი პერიოდი წაიყვანებენ და უშიშროებიდან მიიყვანებენ მერებს გამგებლებს და გუბერნატორებს მეორე პერიოდი მიიყვანებენ ხელს აპარატებს გაავსებენ ამ ხალხით მერე სამხედრო იმით ანუ საქართველოში რეალურად სწორედ ეს ორი მართავს ბიუროკრატიული ელიტა და სამხედრო ელიტა ეს უნდა შეიცვალოს მე მივდივარ იმიტომ რომ ეს შემცვალო რომ ქვეყანას უნდა მართავდეს ინტელექტუალური ელიტა ქვეყანას უნდა მართავდეს პოლიტიკური ელიტა რომელიც არ აქვს ჩვენ და უნდა ჩამოყალიბდეს და ქვეყანას უნდა მართავდეს ეკონომიკური ელიტა ესა თუ გინდა დემოკრატიული ქვეყანა და ხა რამდენიც არ უნდა მელაპარაკო თავისუფლება აი ეს რასაც უნდა ხალხი იმას ლაპარაკობს და ამიტომა დემოკრატიულია ნუ ეს ისეთი როგორ გითხრათ ეხლა აი ამ მარტო აგერ ფოლკნერი უდიდესი მოაზროვნეა რა ანუ ეხლა მთელი ამერიკაში ამბობენ ძეგლს ვერ ვდგამთ იმიტომ რომ იმდენად დიდია მისი ძეგლი როგორ დავდგათ არ ვიცით არა აქვს ერთ დღემდე ამერიკელებს და ნუ მართლა დიდი პიროვნება იყო არა ფოლკნერი ამბობს რომ თავისუფლება არის პასუხისგებლობა თავისუფალი ადამიანი თავისუფალია მისი პასუხისგებლობის პარლამენტში ბატონ თამაზ ჟურნალისტი ხარ რა თავისუფლებაა რაც გინდა წერე ვიზე წერ იმას პასუხს არ თხოვენ და ვინც წერს ტყუილს თუ მართავს პასუხს არ თხოვენ პირველი ერთ-ერთი რომ მივალ იმის ვიგნები დადგება ყველაფერი თავის ადგილზე რომ ვიზეც დაწერენ სულს თუ ის არ იჩივლებს სასამართლოში თავისთავად ცხადია რომ ის უნდა გაუშვა აპარატიდან ესე იგი იწერება მინისტრებზე ისეთი რამეები ფიქრობ ჩემთვის რომ ეს მინისტრი როგორ ძინავს სახში რას აკეთებს არჩივის ეს შევარნაძის დროს რო იყო მაშინ მეუბნები და ვინც რამეს დაწერდა ჩემზე იმ წუთში მივდიოდი სასამართლოში მაგრამ კაცო ეს მინისტრები ამას ეგუებიან თუ ასეთი სისტემა ჩამოყალიბდა ქვეყანაში რომ რაც გინდა წერე მაინც არავინ არაფერზე არ აგებს პასუხს ეს არ არის დემოკრატია ეს არის ანარქია მე ამიტომ ვამბობ რომ როცა ქვეყანაში და ჩვენ გვყავს საოცარი ისა მე ვარ იმის მომხრე რომ მეცნიერებაზე დაგნობით ვითარდებოდეს ქვეყანა მე ვთქვი გარკვევით რომ მე რო პრემიერ-მინისტრი ვიყო ერთი კაბინეტი მექნებოდა ვთქვათ მეცნიერებათა აკადემიაში და ხშირად მივიდოდი იქ და დაველაპარაკებოდი ამ ხალხს თავისუფლად და ვიქნებოდი მათ გარემოში ბევრ რამეს მეც ვისწავლიდი ბევრ რამეს მივიღებდი ჯერ კიდევ შემორჩა ქვეყანას რაღაც აი კორიფეების დონეზე რო არიან ჩვენი მეცნიერები უცხოეთში უფრო დიდი დაფასება აქვს ვიდრე ჩვენთან მე თუ გავხდები პრეზიდენტი ანალოგიურს გავაკეთებ რომ აი მეცნიერებისადმი დამოკიდებულება იყოს სხვა ჩემთვის თავარი განათლება მეცნიერება მე ვამბობ მოკლედ ვაღალიბებ ესე იგი რომ ქვეყანა ის არის ქვეყანა სადაც მასწავლებელს და მეწარმეს მასწავლებელი და მეწარმე გავთ ხელის გულზე სადაც ნუ როცა ვლაპარაკობ მასწავლებელს გულისხმობ ხელს მოაზროვნე
ინტელიგენციას, მე ვლაპარაკობ ყველას, მწერალსაც, მეცნიერსაც, რაღაც დააშენგობ, სადაც ეს აი ასეთი გაგებით ვამბობ, ხავთ ხელისგულზე და ბავშვს ეგებიან ფერქვეშ, სადაც დაცულია შრომის უუნარო და სადაც მადლიერება უფროსი თაობისადმი. თუ არ არის მადლიერება, აბსოლუტურად მაშინ ყველაფერი დაკარგულია. რომელ მადლიერებაზეა საუბარი დღეს, რომ აი ვიმეორებ, რომ და სხვათვის ამ მადლიერებასთან დაკავშირებით ჯერ უნდა პატივს მიაგებდე, გადაწყვეტილებას იღებ, ყავს გურამ დოჩანაშვილი. მიწა გაყიდო, არ აყიდო, მარიხუანა უნდა დათესო თუ რა არის. ვის უნდა კითხო, ვინ ეკითხება იმას, რომელსაც აფინანსებს გარედან ვიღაცა და ამისთვის აძლევენ კურსო გაიტანე ეს შენს ქვეყანაშიო და ეს შემოიტანე და მოწამლე შენი ქვეყანა. ესე იგი აი ნახეთ როგორი ფორმულა ქონდა სწორედ ეს სტალინს უიცავენ იმათაც არიციან. აი ნახეთ სტალინს ფორმულა ჯერ აი რაღაც მართლა ეკლესიიდან წამოსული კაცი იყო და ეთყობა მანათქმევინა ამის ისა. რა არისო მომავალი მსოფლიოს საბჭოთა კავშირის მომავალი რა არისო ნახეთ როგორც ამბობს რუსულ რევოლუციურ გაქანებას პლუს ამერიკული საქმიანობა მითხარით უკეთესად ფორმულა დღეს ესე იგი რუსებს მართლა შეუძლია და ამით დაიწყონ მაგრამ მიტანა ბოლომდე არ შეუძლიათ ეს შეუძლიათ ამერიკელებს და ეს კაცი მივიდა იმას გამდე რომ აი რო ვერ გააკეთეს ეს რუსეთში ეს არის უბედურება ისი მაგრამ ჯო კაცი ყავდა რომელსაც მთელი მსოფლიო პატივს მიაგებს მაგრამ იმათ ვინც ჩვენ გვეუბნება სტალინი დამზღეთო მართლა იმათ გონიათ რომ სტალინი არ მოწონთ მაგრამ საქართველოში უნდათ ასე დაიყოს საზოგადოება ზვიადისტი ანტიზვიადისტი სტალინისტი ანტისტალინისტი ესე იგი კომუნისტი ანტიკომუნისტი ესე იგი ნაციონალისტი ანტინაციონალისტი ანუ აღარ არსებობს უკვე ორი კაცი რომელიც რომელიღაცაში არ არის აი ეს მიაღწიეს ამ ქვეყანაში ესაა მთავარი აქ რომ აი ასე ყოფენ ჩვენ საქართველოში ამას ხო უნდა მივხვდეთ ზოგჯერ სტალინის მომხრეები გთავაზობენ ჩვენ სტალინის წინააღმდეგ ბრძოლას აფინანსებენ აქ რატომ იმიტომ რომ საქართველოს გაღწევს სტალინისტება და ანტისტალინისტება ყველაფერში გავყავით ჩვენ ეს ქვეყანა ვიღაცას ამერიკის მომხრეები და რუსეთის მომხრეები გაიყო ყველაფერში გაიყო ეხლა თქვა შეიძლება მე და თქვენ 60-70%-ში ერთმანეთს დავიწყეთ 30-ში ერთმანეთში არ დავიწყევით ანუ არ არსებობს ორი ადამიანი რომელსაც სრული ჰარმონია აქვს თანამშრომლობის ამას მიაღწიეს გარედან სხვა შორის რა მინდა დაუბრუნდე ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს აი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა აი ნახეთ როგორი თეორია მოდის მე მივედი იმ დასკვნამდე რომ ომმა იმდენად არ დაგვაცილა ჩვენ ომმა 93 წლის როგორც ომის შემდგომა პერიოდი ამას შევხვდებიან ხიშტით მაგრამ მე მოკლე იმაში გეუბნებით მარტივად აფხაზეთში უკვე მიხვდნენ რომ აფხაზები და ქართველები არ ვებრძოდნენ ჩვენ აფხაზეთში უკვე ძალიან ბევრი მიხვდა იმას რომ აფხაზეთი და აფხაზები და ქართველები დაუმარცხდნენ ჩვენ 27 ესე იგი სექტემბერს აი ეს გაფორმდა სოხუმი კი არ დაცემოდა ეს მოხდა მაგრამ აი იმის შემდგომ რატო დავეცით მე და აი ნახეთ ამ რამდენიმე ხნის წინ 4 აფხაზი 3 ქართველი მაგიდასთან მზივართ მე ვარ მაგიდაზე წარმართული და ავდექი და ვამბობ ესეთ რამეს რომ აი მე მეთქი თქვენ როგორც გნებავთ გადაწყვიტეთ მაგრამ მე ვდგები და ჭიქით ხელში სადღეგრძელოსაც ვამბობ და ვინანიებ მეთქი რაც მოხდა ვარ თუ არა დამნაშავე რაღაცა და ამ შემდგომ ვინანიებ მეთქი 4 აფხაზი პირველები ადნენ ეს იყო ცრემლით ჩვენ ერთმანეთ მაშინ მივხვდი რომ ჩვენ დიდი მომავალი გვაქვს მერე წავიდა ესეთი შინაურული საუბარი გაწვა უკვე მაგიდა წავიდა შინაურული საუბარი და იქ წავიდა მე გავაკეთე ერთი ასეთი დასკვნა რომ ისინი ამბობენ რომ ჩვენ მომავალში გაგვიჭირდება ერთად ყოფნა იმიტომ კი არა იმ ომის გამო და ისინი გაგვიჭირდება იმის გამო რომ თქვენ აფხაზებს აბრალებთ ჟიული შარტავას მოკლას ეს გამორიცხულია მიყვარდაო ჩვენ ეს ერთი მეორე თქვენო ქართული მიწის გაყიდვა დაუშვით ტყეები გაყიდეთ ეს გამორიცხულია რუსეთი ჩვენ კატეგორიულ მოთხოვნებს გვიყენებდა რომ თუ არ მოგეხმარებით ჩვენ ვთქვათ ნუ მოგეხმარებით არ გავყიდეთ მიწა თქვენ მიწას ყიდით თქვენ თქვენი ეკლესიის წინააღმდეგ გადაწყვეტილება მიიღეთ და თქვენს ეკლესიას შეუტიოთ თქვენ კავკასიურ ტრადიციებს უღალატეთო და წამოიღეთ ქალის ქალთან და კაცის კაცთან და რაღაც საოცარი რამეები და ამ შემდეგ და ეს ბოლოს მითხრე ერთი რამ რომ თქვენო გამოვიდაო ესე იგი გურამ ფანჯიკიძის შვილიო და ამბობს რომ რა ბედნიერებაო რომ ესე იგი ეს ოსმა მითხრა ადრე და აქაც გაიმეორეს ესე იგი რა ბედნიერებაო რომ საქართველოში ახალგაზრდა თაობა რუსულად არ ლაპარაკობს ჩვენ კავკასიაში მტრების ენას სწავლობდით ერთმანეთთან უპრომიდისა მეორე ასე იყო მიღებულიო და პირიქით ასეთი რამ ხდებოდაო და
ეხლა თქვენ ვამბობთ რომ რაც ეხლა ეს გამოდის რომ ჩვენ ვეღარ ვილაპარაკებთ მომავალშიო. ხო მიწას ყიდით, ჩვენ არ ვყიდით. ტრადიციებს უღალატეთ, ჩვენ არ ვღალატობთ. კავკასიურ იმას უღალატეთ, ჩვენ არ ვღალატობთ. ეხლა აგერ თქვენ უკვე ესე იგი რუსულად ვერ ვილაპარაკებთ, ჩვენ ვეღარ დავილაპარაკებთ ერთმანეთში. ქართული ჩვენ არ ვიცით, ოსური თქვენ არ ვიცით, ვეღარ დავილაპარაკებთ ერთმანეთში, ხო? და კიდე ერთი მნიშვნელოვანია მითხრა რომ ჩვენთანო ყველაფერს უფროსი თაობა წვეთს. თქვენთან 40 წელს გადაცილებულს არაფერს არ ეკითხებიან. ჩვენი არც ერთი მინისტრი თქვენს მინისტრად რო დაჯდეს სალაპარაკო სერიოზულად არ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას რომ ეხლა ხო უნდა გაითვალისწინო რომ შენ კავკასიაში რო ცხოვრობ სადაც აქ ყველგან ცხინვალშიც და სამაჩაბლოშიც და აფხაზეთშიც ყველგან არის კულტი უფროსი თაობის. შენ უფროს თაობის მიმართ განძღვის მეტი არაფერი გქონს ხო? ხა მე ვამბობ ერთ რამეს რომ პრეზიდენტმა უნდა გააერთიანოს მიწაც და ზეცაც, ქართული ზეცაც. ვაყურებლებო, მე მინდოდა ყოფილიყო ინტერვიუ, მაგრამ შედგა მონოლოგი პრეზიდენტობის კანდიდატ თეიმურაზ შაშიაშვილის. არც ერთ ტელევიზიაში არ მალაპარაკებენ და თქვენთან მაინც ხო უნდა ვილაპარაკო. თქვენს წინაშე, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით უსმენდი და არ შევაწყვეტინე, იმიტომ რომ ქრესტომატიური ლექცია მოვისმენე და დიდი მადლობა ამისათვის. აი, ისეთი სიტყვა თქვი რომ თანაც როგორი ჟურნალისტისგან მოვისმინე, ჩემი დიდი პატივია. წარმატება